მოგესალმებით. აქეთ მხრიდან დღეს ჩვენი სტუმარია ძალიან ნიჭიერი ადამიანი, გიორგი ცაგარელი, ალტისტი. და ნომერ პირველი. ხო, წინა ვიზიტის დროს ბათუმში დილისჩაურო როცა იყო ბათუმში, შენ გიორგიმ და მანიკამ გადააგდეთ თქვა და თქვით რომ აუცილებლად დაუბრუნდებით ერთად ამ ქალაქშიო. ეს სხვადასხვა ძალიან კარგი ინტერვიუ იყო, ეგ რაკუთთო ამფიცი რაღაცა ბევრი ვილაპარაკეთ საინტერესო. ძალიან ბევრი ვილაპარაკეთ. შენ ყოველთვის რაღაცა ღია ხარ მუსიკოსებთან ურთიერთობაში, გულისხმობ სხვადასხვა ჟანრის მუსიკოსებს, ახალგაზრდებს. მაინტერესებს აი სადამდე მიდის შენი მუსიკალური ცნობის მოყვარეობა. სადამდე შეიძლება მივიდეს? ეგ როცა დამთავრდება, ჩათვალე რომ უნდა დავანებო ამ პროფესიას თავი. მე არ მივიჩნევ საერთოდ რომ აი პროფესია მაქვს და ვარ პროფესიონალი. მუსიკოსი პროფესი. არა, შეიძლება კარგი კუთხითაც მომ. ეს არის. ანუ იმას გულისხმობ, რომ ხო ეს არის ის პროფესია, რომელიც გაძლევს ყველაზე დიდ სიამონებას და თან პროფესია იმას ნიშნავს, რომ ამით შენ აღებულო ჰონორარს, ხო? მაგრამ იმის გამო, რომ ვარ ძალიან თავისუფალი იმ ხრივ, რომ არ მაქვს რაღაცა ჩარჩოები, შეზღუდვები და მაქვს თავისუფლება და როცა როგორ ხასიათზეც ვარ, იმის მიხედვით გეგმა მართლა ამით შემილია ალბათ ვიამაყო. რაღაცა პროექტებს და ვისთან ერთერთადაც მინდა, მაი ამ ყველაფერს მაინც უყურებ როგორც ყველაზე დიდ სიამოვნების მიღების წყაროს და როგორც ნუ მაინც ჰობი ალბათ უფრო ჩემთვის. არის რაღაც ჟანრი, რასაც არ გაეკარები. ჟანრებიც არის, ხო, რაღაცა უბრალოდ ნუ შეიძლება ვიცი რომ ესე პატივცემ, მაგრამ ნუ შეთან ახლოს არ არის. მაგრამ ესე იცი რა, მე სულ ვცდილობ რომ ეს მოხდეს ადამიანებში, რომ აი ჟანრებად აღარ დავყოთ მუსიკა, რა, იყოს მუსიკა, რომელიც მოგწონს და რომელიც არ მოგწონს. იცვლება ხოლმე შენი მუსიკისადმი დამოკიდებულება ამ რაღაც პერიოდში? არა, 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 ჯერჯერობით არა, მაგრამ აი სულ მაგას მომ, რომ აი ციხის მართლა იმიტომ მეშინ, რომ იქ შეიძლება არ მომეცეს საშუალება, რომ მოусმინო მუსიკას. ნუ არ ვიცი თუ შეიძლება ნორვეგიაში თუ მოხდები. დააკაკონე ხე არ გვაქვს. ან რას თავი დახსოს მუსიკის გარეშე არასდროს. ხო, იცი სულ უსმენ და აი დღის განმავლობაში სულ სხვადასხვა მუსიკას უსმენ. აბსოლუტურად სხვა. მუსიკამდე. მუსიკამ რა გახსოვს? არაფერი არ მოსინდრო, სულ პატარა ვიყავი ალბათ. აი 4 წლის ვიყავი უკვე, რომ დედაჩემი, ნუ ჩემთა სახლში ძირითადად კლასიკურ მუსიკას უსმენდნენ. თავიდან ხო იყო ხოლმე, რომ აი რაღაცა კლასიკური მუსიკის წარმომადგენლები უფრთხოდნენ თანამედროვე მუსიკასთან კოლაბორაციებს. არა, უყურე როგორ არის მოკეთ ამ აკადემიურ სივრცეებში და საზოგადოებაში, რა თქმა უნდა, მთელ სოფლიოში ესე არის, არსებობს რაღაცა ჩარჩოები, დოგმები და ასე შემდეგ, მაგრამ ჩვენ კიდე უფრო უკან ვართ იმ ხრივ, რომ თუნდაც ჩვენ კონსერვატორიაში არ უყვართ და არ აღიარებენ იმ მუსიკას, რომელიც უკვე კლასიკად იქცა. ანუ დღემდე თანამედროვე მუსიკა თითქმა 100 წლის წინ დაწერილი მუსიკა, იმიტომ რომ იმ ცნობიერებაში, როგორც საბჭოთა კავშირის დროს აკრძალული და რაღაცა ცენზურა დადებული მუსიკა იყო და ეძახდნენ ასეთ მუსიკას, არ ვიცი, რას არ ეძახდნენ. დღემდე ასწავლიან ეს პროფესორები, რომლებიც ისევ აი იმ რაღაცა სამყაროში ცხოვრობენ და განათლების უდიდესი პრობლემა არის. აი ხო, აი შენ როგორ შეადარებდი მაგ განათლებას, რომელიც ახალი და რომელიც სხვაგან მიიღე? ხო, ნუ ცადა დედამიწა პედაგოგების პროფესიონალიზმ ცოდას არ გულისხმობ. შეიძლება არაფრითაც არ ჩაუმოვარდებოდა და ბევრად შეიძლება უფრო მაღალი რანგის პროფესორი ყავდეს ვიდრე ზოგიერთი იქაური აღიარებული პროფესორი, მაგრამ უბრალოდ მენტალიტეტში არის პრობლემა. თუმცა რა თქმა უნდა იყვნენ და არიან ისეთი პროფესორები ჩვენთან და პედაგოგები, რომლებიც აი მე მაგალითად აღფრთოვანებული ვიყავი ყოველთვის იგივე გიაყანჩელით, იმიტომ რომ ყოველთვის ზათ იყო ყველანაირი ექსპერიმენტისთვის და მისი მუსიკა ალბათ, ნუ არ ვიცი, ვის არ გაუკეთებია და როგორი ფორმით არ შეუსრულებია და ყოველთვის მადლიერი იყო და ყოველთვის მოწონდა და აი მახსოვს რომ ძალიან მოწონდა ნიკა მაჩაიძე, ტუსა, აი ყველა ეს ადამიანი კორძი ძალიან მოეწონა. ყველა ვინც რაღაც ახალს აკეთებდა ძალიან მოწონდა და ასაკს არ აქვს მნიშვნელობა რა. ალბათ რაღაცა აქ ხდება ეს ყველაფერი, იმიტომ რომ არიან ახალგაზრდა ადამიანებიც და ჩემზე ბევრად პატარები, რომლებიც ფიქრობენ რომ აი ამის დაკვრა როგორ შეიძლება, ან აი ეს არ არის კარგი მუსიკა, ან ეს რაღაცა ყოფენ მუსიკას და ასე შემდეგ რა. ეს ალბათ ძალიან შორს აგვიყოს, მაინც განათლების პრობლემა მქონდა, მაგრამ ეხლა ნუ არსებობს ინტერნეტი, არსებობს უამრავი ინფორმაცია, პერფორმანსები შეიძლება ნახოთ, რომლებიც უკვე აღარ არის საჭირო რომ დატოვო ეს ქვეყანა და სადღაც წახვიდე, ხო, და ნახო. აი შენს ხოვრებაში ნახე ამბობ, რომ
სიტყვაზე ძალიან ბევრი ინფორმაცია ხო და მართლა ძალიან დიდი ინფორმაცია დევს რა ტექნიკურიც და ესეთ ხო აი აგინდა ჩარტე და მოდის მაგრამ რაღაც კუთხით ხო არსებობენ ესეთი ადამიანები რომლებიც აი შენ ცხოვრებაში ხვდებიან თუნდაც ამოდენიმე ხნით და რომლებიც ხვდებიან რაღაცა მთავარი შემკვრელები რა ამბის რა ხვდები რაღაცა ფაქტორად რაღაცა ლინკებს გაძლევენ რა შენ შემთხვევაში აი ამ შენს მუსიკალურ გზაზე ვინიყო აი თქვი რომ დედას დაყავდი ხო და ეგ რაღაც კუთხით ალბათ თავარი საწესია ხო? ხო, თავი საწესია იყო, თუმცა რა თქმა უნდა არ ვაპირებდი არანაირ მუსიკოსობას და ისევე როგორც ყველა ჩემხელა ბავში ძალიან წარმაცი ვიყავი და ფეგურზე ფიქრობდი და არ მაინტერესებდეს ყველაფერი, მაგრამ მე აი ყველგან ამასწვევი რომ მოვისმინე რამდენიმე ნაწარმოები, მათ შორის გია ყანჩელის მუსიკაც, რამაც უბრალოდ გამიჩინა ინტერესი მუსიკისადმი და უბრალოდ გამიჩინა რაღაცა სტიმული და амбиция в цалებში ის რომ უბრალოდ მინდოდა ამ ნაწარმოების შესრულება. ხო არ გიფიქრია შენს მუსიკაზე კონკრეტულად? ხათაშოზე აი გუშინ ერთმა ძალიან კარგმა მუსიკოსმა გერმანიიდან მომწერა რომ ჩემ ლეიბლზე მინდაო ახალ ზამთრისთვის გამოუშვა ახალი EP და მოკლედ შენი გამომიგზავნე მუსიკაო და არ მაქვს მეთქი ჩემი მუსიკა და როგორ შენ არ წერო და არ მეთქი არ უწერ მეთქი არ მიცდია სხვათაშორის მაგრამ არასდროს მაგრამ რაღაც იდეები სულ მომდის და რაღაც თითქოს ახლა ნელ-ნელა იქითკენ მივდივარ რომ ეს იდეები შეიძლება რაღაც მომენტში განვახორციელო სულ ხოიცი ველოდებით ხოლმე რაღაც ისეც რომ კარგი ამბები გავიგო ჩემს. საბაბი მოგვეცეს რომ დაგვატიო. ძალიან საინტერესო იქნება, ეხლა რა მაგითო კითხე ხვდები? ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო იქნება, ანუ ის გასაგებია, შენი დამოკიდებულება შენ საქმის მიმართ და ძალიან საინტერესო იქნება შენი მუსიკის მოსმენა რა და არ ვიცი ახლა ეს ერთვეში იქნება ერთ წელიწადში თუ რამდენ ხო ერთვეში ნამდვილად არის ხო მაგრამ რაღაცა თუ იქნება ხო იცით რომ პირველებს აი მაგეთ მანდვირდიან ეგრევე ჩააგდო დიდი მადლობა დიდი იმედი გქონდა განსაკუთრებულად გვიყვარს შენთან ინტერვიუ და შენი სტუმრობა და ამ ხელის მირტყმით პირობას ვუდებთ რომ კიდევ ერთ წელიწადში ბათუმიდან მე კახა გიორგი და ჩვენი სხვა მეგობრები გაგახალისებთ დროებით.